Ide urtel morisalvebi tken qureb maestro sakhalambebs studiashi imede darsalia mushaobs. Narkokarteli sakmeze dakavebul Kakhasvanidzesa da Tengiz Gavashelishvilis 1 saatis cin Tbilisis sakhalako sasamartlom 2-tviani tsinasari patimroba sheuparda. Kakhasvanidzis advokatma protseze braldebis mkhares Giraus gadakhta shestavaza razets uari miigo. Meore braldebuli Tengiz Gavashelishvili ki tavs udanashavlotsnobs. Mat brali sisqlis samartlis kodeksis 262 mukhli tsauganes. Narkotikebis shedzena shenakhva da gadazidva. Tsinasari informatsiit dakavebulebs samudamo patimroba ekhveba. Kakhasvanidzes zis, ora samuzame ora muhlis, ada be pe bulte pșie de bavrali. Ce și-au dat azi, gira o atita se va risa de nou. Și am dat o varic, nu dacă m-a ofilat voi. Să se mărcă mai dacă m-a ofilat. Shakrut Alashovisa da Nurza Bochorishulis, ertsradirebis sakitnan dakavshirebit kartveli samartaldamsvalebi espanel kolegebtan molaparagebs azarmoeben. Delegatsia shinagan sakmeta da yustitsiis ministrebis moadgilebis khelmzghanelobit Madridshi imqopeba. Kartuli mkhare espanel kolegebs narkomafiis tsevrebis danashaulis damamtkitsebel damatebit detalebs atsnobs. Ertsalshi. Asat iqo 5 sa. Შეიძლება რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ 2 ივნისს ქუთაისსა და თბილისში საერთაშორისო ნარკოკარტელის 5 წევრი დააკავა. ანასტასია ზაუტაშვილი, მეულუდ სვანიძე, რომან მუსელიანი, გიორგი ჩეჩელაშვილი და თენგიზ გურჩიანი. 1968 წელს დაბადებული საბერძნეთის მოქალაქე, ესპანეთში მცხოვრები ნურზა ბოჭორიშვილი დაკავებულთა ჯგუფს რეგულარულად უგზავნიდა ჯარს პანამიდან, პერუდან და კოლუმბიიდან. Twirchi kokainis didi partia ido, romelic saerteshoriso bazarze unda ganatsilebuliqo. Aghnishnuli twirti potshi Anastasia Zautashvilis bizashvilis, Roman Muselianis sakhelze chamodioda. Aghnishnuli danashaulebrevi jgupi shinagan sakmeta saministros operativuli metvalgureobis kveshi imqopeboda. Chregisas Mevlutsvanidzis ezodan mitsashi damarkhuli 1.700.000 evro amoiges. Anastasia Zautashvilis binidan ki 50.000 evro. Internet გვერდი Foreign Press G Gazet Daily Telegraph-ში გამოქვეყნებულ სტატიას ავრცელებს. Სათაურით რუსეთი ახალი ომისთვის ემზადება. Ამტკიცებს საქართველო. Სტატია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებას ეხება. ჟურნალისტი დემიენ მაკლეროი საქართველოს ხელისუფლების ინკორნიტო მაღალჩინოსანზე დაყრდნობით წერს, რომ რუსეთი ცხინვალის ახალ სამხედრო ბაზაზე რადიოსალუკაციო სადგურს აშენებს. სტატიაში ნათქვამია, რომ რუსეთი ამით საქართველოს წინააღმდეგ მორიგი აგრესიისთვის ემზადება. Მისი თქმით, აღნიშნული ობიექტი საშუალებას აძლევს რუსეთს არა მხოლოდ ჰაერის მოძრაობა გააკონტროლოს, არამედ დაიჭიროს მობილური და სხვა სახის კომუნიკაციების სიგნალები. Კავკასიისა და მისგან სამხრეთით მდებარე ისეთი ტერიტორიების გავლით, როგორიც ირანია. Საქართველოს თემა რუსეთისთვის არ დასრულებულა. Რუსეთმა ქართული ოპოზიციის ლიდერებს მასობრივი დემონსტრაციების ხელმძღვანელობისაკენ მოუწოდა, რომლის მიზანიც პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის დამხობაა, წერს გაზეთის ჟურნალისტი საქართველოს ხელისუფლების ინკორნიტო რესპონდენტზე დაყრდნობით. Galis raionis sofel Dikhazurgashi dghes saghamos 30-amde subuti avtomobilit Abkhazi separatistebis shevidnen. Amis shesaghab informatsias Abkhazetis mtavrobis media tsentris khelmzghvaneli Raul Khiria avrtseleps. Misitmit separatistebis soflis mosakhleobas atsioqeben. Gadamtsvaria ramdenime sakhli da soflis mosakhleoba tavs tqesaphareps. Abkhazetis mtavroba dakhmarebisatvis saerteshoriso organizatsieebs mimartavs rom separatistebtan molaparakeba daiqon. Abkhazetis მთავრობა მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს, რათა კახიზნული მოსახლეობა, რომლებიც საკუთარ სახლებს ვერ უბრუნდება, მიეცეთ მათ საკუთარ სახლში დაბრუნების უფლება. ჩვენ ჩვენის მხრიდან აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს გიორგი ბარამიას, რომელიც ჟენევაში მოლაპარაკებების პროცესშია ჩართული, უკვე მივაწოდეთ ინფორმაცია, სადაც ის აფხაზურ მხარესთან ამ საკითხს აქტიურად დააყენებს. Aviakompania Sibiri, Moscovi, Tbilisi, Moscovis mimartulebit randomime charterul reisi asrulebs. Amis shesaghab ertian satransporto administratsiashi atskhadeben, tumtsa reisebis shesrulebis ganrigi jerjerobit utsnobia. Sibiri pirveli rusuli aviakompania, romelmats or kveghnas shoris regularuli sahaero minusmis shetsqodis shemdeg kartul mkhares charteruli reisebis shesrulebis tkhovnit mimarta. Kartulma mkharem kompania Sibirs tankhoba ukve misa.
Rusetii გაერთიანებული ერების ორგანიზაციას სამშვიდობო პოტენციალის განმტკიცებას და ორგანიზაციის სამხედრო საშტაბო კომიტეტის როლის გაზრდას თავაზობს. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია გაძლიერდეს გაეროს უშიშროების საბჭოს დამხმარე ორგანო, სამხედრო საშტაბო კომიტეტი, რომლის დანიშნულება გაეროს მანდატით ოპერაციების დაგეგმვაა, განაცხადა რუსეთის ფედერაციის მთავრობის ვიცე-პრემიერმა სერგეი ივანოვმა. Singapurში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციაზე. Მის თქმით, რუსეთი გაეროს კონფლიქტების აღკვეთის სფეროში უფლებამოსილების გაძლიერებას და კრიზისებზე რეაგირებას თავაზობს, რაც გაზრდიდა სამშვიდობო მოღვაწეობის ეფექტურობას და ხარისხს. ივანოვი თვლის, რომ გაეროს თავად უნდა შეეძლოს სამშვიდობო ოპერაციების სირთულეებთან გამკლავება. Მან ასევე ისაუბრა სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთზე და განაცხადა, რომ ამ რეგიონებს დამოუკიდებლობის აღიარებით რუსეთმა აჩვენა, რომ დაუშვებელია რადიკალური სამხედრო ძალის გამოყენება კონფლიქტების მოსაგვარებლად და დემონსტრირება მოახდინა იმის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია დიალოგი და ყველა მხარისთვის მისაღები გამოსავლის ძიება. Ლარის გაუფასურების პროცესი გრძელდება, თუმცა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა დღემდე განმარტებას არ აკეთებს. Ბოლო დღეებში ლარის კურსი ამერიკულ დოლართან მიმართებაში მნიშვნელოვნად დაეცა. Ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ოფიციალური გაცვლითი კურსი ასეთია: 1 დოლარი 1 ლარი და 84 თეთრი. Თუმცა სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარი უკვე ლარი და 87 თეთრი გერს. Ლარის კურსის ვარდნის გამო ბაზარზე საკვებ და სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასების მატებას ელოდებიან. მოვეჭრები ამბობენ, რომ ეს პირველ რიგში იმ საქონელს შეეხება, რომლის წარმოებაც საქართველოში არ ხდება და მხოლოდ უცხოეთიდან შემოდის. ბაზრობებსა და სხვა სავაჭრო ობიექტებში პროდუქტების რამდენიმე სახეობაზე ფასებმა უკვე მოიმატა. Თაბა იმიტომ რომ დოლარმა როეთია, ყველაფერმა მოიმატა და პესო კი ვიყიდე გუშინ მომატებული. Геркулеси ვიყიდე მომატებული და ჩვენ რა? Პრობლემას ყველაფერში შეგვიგმის, მე არ გამიძვირებია, მაგრამ საერთო ჯამში ძვირად ვიყიდით ყველაფერსაც შემდეგში. თუ არ გაიაფთა ისევ დოლარი.